26 მაისს ჭია თუ რამ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეიზე იმა. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ილია ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალი მუნიციპალიტეტის გამგებელმა სულხან მახათაძემ, პარლამენტარმა მალხას წერეთელმა ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ალექსანდრე ციცქიშვილმა, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და ჭიათურის მოსახლეობასთან ერთად გვირგვინით შეამკეს. გმირთა ხსოვნას პატივი პატარებმაც მიაგეს. Ჩვენი ქვეყანა არასოდეს დაივიწყებს მათ გიც გამორიშულის საქმეს, რომელიც მათმა გაიღეს ჩვენის ქვეყნის ადგილს და ეუსურებ ჩვენ ქვეყანას, რომ აღარასოდეს ყოფილიყოს ასევე დამსაბრდის წინაშე და ის დღევანდელი რეალობა, ახალი მოცემულება, რომ საქართველო დამოუკიდებელია, მაგრამ ჩვენ ტერიტორიული მთლიანობა გვაქვს აღსადგენი, ქართველი ხალხი, რომელიც დამოუკიდებლობისთვის აღდგენისთვის იბრძოდა ჩვენ ქვეყნის გადარჩენისთვის, არ შეეგუება იმას, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობაც არ აღდგეს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს დრო წმალე დადგება, რომ ჩვენ ქვეყანას აღვადგენ და მათი დაღუპვის სისხლი უყვალოდ აჩაირდეს ჩვენი ქვეყნისთვის. 25 წლის თავია საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების, მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს, მინდა მიულოცო ჭიათურის მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელ ყველა ადამიანს. ეს დღე დიდი ბრძოლით, დიდი ტკივილით და დიდი შრომის შედეგია, რითაც მოვიდა ქართველი ხალხი აქამდე. ფაქტია, რომ დღეს არის საქართველოს მოქალაქის გიგა ოთხოზორიას დაკრძალვის დღე, რომელიც რუსი ოკუპანტების მიერ იქნა ხეცურად მოკლული აფხაზეთისა და საქართველოს ეგრეთ წოდებული საზღვრის, ანუ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ. მინდა რომ ეს ბოლო მსხვერპლი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნისათვის და იმ ბრძოლითა და შრომით, რომელიც წინ გველის კიდევ ჩვენ სრული დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად, იმისათვის რომ ჩვენ თვითონ განთავისუფლდეთ ჩვენ თავში და მოიპოვოთ სრული თავისუფლება და ასეთ მოქალაქეებს შეუძლიათ აღადგინონ ის ტერიტორიული მთლიანობა, რომელსაც ჩვენ ასე რიგად ვესწრაფით და დარწმუნებული ვართ ყველანი. ყველა ადამიანი აქ მცხოვრები საქართველოში, ეს ქართველია თუ არაქართველი, რომელიც ამ ქვეყანას, ამ მიწას, თავის მშობლიურ მიწას სამშობლოდ აღიარებს, რომ ჩვენ ერთიან და განუყოფელ საქართველოში ვიცხოვრებთ. მაგრამ ამისათვის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დიდი შრომა და ბრძოლა არის საჭირო. დღის ფარგლებში სიმბოლურად გამარჯვების პარკში, ჭადრაკში ტურნირი მოეწყო, სადაც მონაწილეობას საჭადრაკო სკოლის მოსწავლეებთან ერთად მოყვარულებიც იღებდნენ. სადღესასწაულო პროგრამა კულტურის ცენტრის წინ ღია ცისქვეშ გამართული კონცერტით დაგვირგვინდა. კონცერტში მონაწილეობას ადგილობრივ შემოქმედებით ჯგუფებთან ერთად მოწვეული მომღერლები იღებდნენ. საღამოს ორგანიზატორი ჭიათურის კულტურის ცენტრი იყო. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ჭიათურაში გრანდიოზული ფეიერვერკით დასრულდა. საქართველოს დამოუკიდებლობა თითოეული ქართველისათვის უაღრესად მნიშვნელოვანია და ლამაზი საღამოა დღეს ჭიათურაში, რა თქმა უნდა. ჭიათურა ტრადიციული ქალაქია და ყოველთვის ლამაზად ეხმიანება ყოველ ღირსშესანიშნავ მოვლენებს და მთლიანად საქართველოს, კერძოდ ჭიათურას, გილოცავთ დღევანდელთეს. მე ვიცი, რომ ამ დღეს საქართველოს გახდა დამოუკიდებელი და ვიდა, რომ ყველა მიცოდეს ეს და ყველას მინდა მიულოცავ. დღეს გვაქვს ჩამოტანილი როგორც ეროვნული საზეიმო სიმღერების, ასევე ლირიული სიმღერების, მეგობრობაზე, სამშობლოზე, სიყვარულზე და საქართველოზე. მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და ყველას აბსოლუტურად სრულიად საქართველოს და ჭიათურას მიულოცოთ დღევანდელი დღე, 25 წელი გამოუკიდებლობის და საუკეთესო უსურვოს ყველას. მასშტაბური ღონისძიებებით აღინიშნა საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს საჩხერეში. ქალაქში მთელი დღის განმავლობაში საზეიმო განწყობა იყო და მრავალფეროვანი ღონისძიებები იმართებოდა. საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატი მანანა კობახიძე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მერაბ კოსტავას სახელობის სკვერს ეწვია და ადგილობრივებს ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე მიულოცა. ყველა ჩვენი თანამემამულე, თითოეული ქართველი, მართლაც რომ ღირსია იმის, რომ ეს დღე იყოს სათანადოდ აღნიშნული და კონდეს იმედი თითოეულ ჩვენს თანამემამულეს, რომ აი ის ნიშნულობა, რაც ქონდა 26 მაისს, თუნდაც 1918 წელს, შემდეგ უკვე 91 წელს და აგერ 25 წელია ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ, აი ეს დამოუკიდებლობა და ეს სუვერენიტეტი ჩვენი იყოს ნამდვილად რეალურად მიღწეული და მე გულისხმობ, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ჩვენს აფხაზდებთან და ძმებთან.
ოსთან, ოს თანამემამულეებთან დობის აღდგენით, მასთან შერიგებით უნდა მოხდეს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, იმიტომ რომ ნებისმიერი ფორმით დამოუკიდებლობა მაინც გამოიხატება სუვერენიტეტის რეალურ განხორციელებაში სრულ ტერიტორიაზე, მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე. და ეს უნდა მოხდეს მშვიდობიანად და მე იმედი მაქვს, რომ აფხაზეთში, სამაჩაბლოშიც ჩვენ მოვადრო და ერთად ვიზეიმებთ აფხაზებთან და ოსებთან ერთად ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას. მოგვიანებით მათ ერთად გვირგვინით შეამკეს მერაბ კოსტავას ძეგლი, შინ მოუსველთა მემორიალი და საჩხერის ბესიკ ქუთათელაძის სახელობის ბაზაზე არსებული სამშობლოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ქართველი გმირების მემორიალი. ჩვენს უკან ფონზე ჩანს კარგად გმირთა მემორიალი, რომლებმაც თავი შესწირეს 90-იანი წლების შემდეგ დღემდე ყველა იმ ბრძოლას, რომელიც საქართველომ გამოიარა 2008 წლის ჩათვლით და ამ ადამიანებმა თავი შესწირეს ჩვენი ქვეყნის მთლიანობას და იმ თავისუფლებას, რომელსაც ჩვენ აღვნიშნავთ. ეს თავისუფლება არის ძალიან მწარედ მოპოვებული, მაგრამ ეს არის ძალიან საამაყო, აი ამ ხალხის სისხლზე დგას და ჩვენ ყოველი სამხედრო მოსამსახურე, დღევანდელი და ალბათ მომავალიც რა თქმა უნდა და გავაგზავნოთ ძლებთ ამ გზით სიარულს და ჩვენ შევინარჩუნებთ ჩვენს დამოუკიდებლობას ჩვენი სისხლის ფასად. ჩემი ძმა დაიღუპა ბესიკ ქუთათელაძის თავარსაზარ ბესიკ ქუთათელაძესთან ერთად საჩხერის გმირი ბიჭები ეროვნული მოძრაობის ფუძემდებლები საჩხერეში და მათი მთავარი მიზანი რაც იყო ეს რასაც ხედავთ, აქ რასაც ვუყურებთ, აი მომავალმა თაობებმა დაინახეს, იგრძნეს ის მაშინდელი ყველად როარ დაღვრილა ეს სისხლი და რაღაც შედეგი მოყვა დღეს, ამას ყველა ხედავთ. რაზეც ოცნებობდა ჩემი ძმა, რომ თავისუფალი ენახა, დამოუკიდებელი ენახა თავისი ქვეყანა. სემლებს ვერ ვიკავებ. აი მართლა მისი ოცნება ახლა. საქართველოს ყველა მოქალაქეს ულოცავს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. და დღევანდელი დღე ბუნებრივია, საზეიმო დღეა. მთელი საქართველოში აღინიშნება და მათ შორის საჩხერის მუნიციპალიტეტშიც დღეს კარგი პროგრამაა, კარგი ღონისძიებებია დაგეგმილი საჩხერის მუნიციპალიტეტში და ჩვენც ჩართულები ვართ და მონაწილეობთ ამ დიდ ზეიმში. 26 მაისს საჩხერეს ისრაელიდან საგანგებოდ სტუმრობდა დელეგაცია ქალაქ ტირატ-კარმელის მერის არიე ტალმას მეთაურობით, რომელმაც ქართველებს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე მიულოცა და საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელს სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. სტუმარ მასპინძელმა სიმბოლური საჩუქრები გაცვალეს. დღევანდელი დღე მინდა მიულოცა სრულიად საქართველოს, თითოეულ ქართველს, ქართველ ოჯახს, რამე თუ დღეს არის 26 მაისი დამოუკიდებლობის დღე ჩვენი ცხოვრების ისტორიაში, ჩვენს რეალობაში. დამოუკიდებლობის დღე, რომელიც მინდა აღნიშნო თითოეული მოქალაქის ნატურა სურვილია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღეს დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავთ, არსებობს გარკვეული ნიუანსები, რომლის გამორიცხვის შემდეგაც, რომლის გარკვეული პერიოდის შემდეგ მეტი და მეტი სრული უფლება მოგვენიჭება ამ კუთხით და ის პრობლემები დაუშვათ თუ რაიმე არსებობს დღეს ჩვენი ქვეყნის სრული დამოუკიდებლობისათვის, მინდა ვთქვა რომ და მინდა აღნიშნო რომ უახლოეს მომავალში შესაძლებლობა ყოფილიყო ამის, რომ მართლაც გვეღიარებინოს ჩვენი თავი სრულ დამოუკიდებლად. მინდა ხაზგასმით მიულოცო და აღნიშნო იმ სამხედრო ბიჭების ხსოვნა, რომლებიც შეეწირნენ საქართველოს დამოუკიდებლობას და ასევე მინდა ჩვენ სამხედროებს, რომლებიც ფაქტიურად 24 საათის განმავლობაში სადარაჯოზე დგანან, მინდა მიულოცო მათ დღევანდელი დღე და უსურო შვიდ გარემოში არსებობა, რომელიც გარემოც ჩვენთვის ყოველთვის სასურველია. პირველად ვარ თქვენს მშვენიერ კუთხეში, საჩხერეში. არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ სასიამოვნოდ ვარ გაოცებული აქაური სილამაზით. 26 მაისი ქართველების დღესასწაულია. მე ბედნიერი ვარ, რომ ამ დღეს აქ ვიმყოფები და მაქვს საშუალება მოგილოცოთ დამოუკიდებლობის დღე. მე ძალიან ბევრ ქართველს ვიცნობ და დღეს აქ არაერთი მეგობარი შემიძინე. თუმარ მასპინძელმა რაბი ხახაბ აბრამ ბინიაშვილის სახელობის საჩხერის ქართველ ებრაელთა სალოცავი მოინახულეს. ქართველი კაცი მონებას არასდროს შეგუებია.
მიუხედავად იმისა, რომ ბევრი გაჭირება გამოვტანია, მაგრამ მისი სული ვერასდროს მერობას ვერ აიტანს და ეს კიდევ დასტური იყო ის, როცა საქართველოს დამოუკიდებლობა კიდევ ერთხელ მოიპოვა. მე იმედი მაქვს, რომ ეს დამოუკიდებლობა იქნება სულ მუდამ, მაგრამ ამავე დროს არ შემიძლია არ გავეხსენო ის ვაჟკაცი ბიჭები, რომლებაც ამ დამოუკიდებლობას თავის შეძლეს და ყველაზე ძვირფასი თავიანთი სიცოცხლე სამშობლოს სამშობლოზე მიიტანეს. მინდა აღნიშნო, საჩხერიდან დავიწყება აი ბესი ქუთათელაზე, ჭაბუკჭილაზე და კიდევ მრავალი 40 მეტი არიან. ყველა ვაჟკაცი ბიჭები, ყველა დარჩეული ახალგაზრდები იყვნენ, მაგრამ არ დაინანეს თავიანთი სიცოცხლე და დღეს თუ ჩვენ დამოუკიდებლები ვართ, მათი დიდი დამსახურებაა. მინდა დღევანდელი დღე 26 მაისი საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობის დღე მიულოცო ყველა საქართველოს მოქალაქეს, უსურვო ყველა წარმატებები და ვისურვებდი, რომ ჩვენ ქვეყანას არასოდეს, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას აღარასოდეს აღარ შექმნოდეს საფრთხე. გარდა ამ ცერემონიალისა, დღეს მნიშვნელოვანი დღეა საჩხერის მუნიციპალიტეტისთვის, რადგან დღეს სტუმრად გვყავს ისრაელიდან სტუმრები ქალაქ ტირათ კარმელიდან, რომლებიც რამოდენიმე დღე დარჩებიან ჩვენს მუნიციპალიტეტში. ეს 26 საუკუნოვანი მეგობრობა, ძმობა, სიყვარული ქართველთა და ებრაელთა შორის რაც არის და იქნება კიდევაც, ეს გაგრძელდება და ეს 26 მაისი, რომელიც დაკავშირებულია დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით, მოგილოცავთ ამ მშვენიერ დღეს და მე ვისურვებდი, რომ ყოფილიყოს მშვიდობა პირველ რიგში და გაერთიანება ყოფილიყოს ცხინვალისა, ოსეთისა და აფხაზეთისა საქართველოს. დღის ბოლოს კი საჩხერის ობოლა თიმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრში ადგილობრივი მხატვრების ნამუშევრების გამოფენა გაიმართა. გამოფენაში მონაწილეობდა 2016 წელს ტოკიოში გამართული მხატვართა კონკურსის ბრინჯაოს მედალოსანი დავით ამპოლაძე, რომელსაც საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და ებრაელმა სტუმრებმა დიპლომი და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. ქონდა ნახატული პეიზაჟი. ეს გამოფენა მოხდა, ეს ნახატის გაგზავნა აქედან მოხდა სექტემბერში, 2015 წლის სექტემბერში, ხოლო 2016 წლის მარტში უკვე გამოფენა ჩატარდა და სადაც მე 3 ადგილი ავიღე და ბრინჯაოს მედალი მოიგე. დღეს ყველასგანაც 26 მაისია და საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და დღეს ებრაელ ხალხს შეხვდი და მათ განმოცეს კიდევ რა საჩუქრები. მოგვიანებით კი მალხას ბაზაცემ და არიეტ ალმამ ორი ქალაქის, საჩხერისა და ტირათ კარმელის დამეგობრების მემორანდუმს ხელი მოაწერეს. საჩხერეში მთელი დღის მანძილზე ქართული ხალხური ცეკვებისა და სიმღერის ანსამბლთა კონცერტები მიმდინარეობდა. ჭიათურის კულტურის ცენტრის მხარეთმცოდნეობის მუზეუმმა მუზეუმის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გამართულ კვირეულის დასკვნით ღონისძიებას უმასპინძლა. მუზეუმის საგამოფენო დარბაზში გამოფენილი იყო ჭიათურის ტერიტორიაზე არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი 3000-წლეულით დათარიღებული ბრინჯაოს ცულები, შუბისპირები, ქინძისთავები, მძივები, მოვერცხლის სახარება, პალეონტოლოგიური კოლექცია, ვერცხლის ქამარხანჯალი, საეკლესიო ჭურჭელი, ნუმიზმატიკური და ეთნოგრაფიული ექსპონატები, ადგილობრივ მხატვართა ფერწერული და გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშები, ფოტო და სხვადასხვა სახის დოკუმენტური მასალები. დღეს გახლავთ მუზეუმების საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი სამუზეუმო კვირეულის დასკვნითი დღე. მოგეხსენებათ 1967 წლიდან მსოფლიოს 150 ქვეყნის მუზეუმში მუზეუმების საერთაშორისო დღე 18 მაისს საზეიმოდ აღინიშნება. ჩვენმა მუზეუმმა სამუზეუმო კვირეულის ფარგლებში საზოგადოება საინტერესო ღონისძიებების შესთავაზა საგანმანათლებლო პროგრამების, პრეზენტაციების, გამოფენების სახით. მხარეთმცოდნეობის მუზეუმმა საზოგადოება სლიური ანგარიში გააცნო და უჩვენა დოკუმენტური ფილმი, რომელიც ქალაქ ჭიათურის დაარსებას ეხებოდა. ისტორიული და არქიტექტურული ძეგლები, რომლებიც მრავლად გვხვდება ამ ტერიტორიაზე, ადასტურებს, რომ ქალაქი უძველესი დროიდან ყოფილა დასახლებული. პირველში მადლობას გადავხდი კულტურის ცენტრს და განსაკუთრებით მადლობას კიდევ, რა თქმა უნდა, მხარეთმცოდნეობის მუზეუმს, ქალბატონ ინგას, ქალბატონ დარეჯანს, იმისათვის, რომ ამ ადამიანების გარეშე, მათი, ესე რომ ვთქვათ, რუდუნების გარეშე ჭიათურას არ ექნებოდა დღეს ამ სახით წარმოდგენილი მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, როგორიც დღეს გვაქვს სახეზე. ჭიათურა, რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქი მდიდარი არა მარტო იმისა, რომ სამრეწველო პოტენციალი გააჩნია და მანგანუმის ქალაქად იწოდება ჩვენი ქალაქი, არამედ თვითონ არქეოლოგიური კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია და შესაძლებელია ვთქვა ეს ძალიან თავამად, რომ საქართველოში ალბათ არც ერთი მუნიციპალიტეტი არ არსებობს ისეთი, რომ ამდენი კაშტული მღვევე გააჩნდეს
რაც ჭიათურას გააჩნია 100 მეტი ქართული მღვიმე გააჩნია. ზოგადად საინტერესოა როგორ რა თქმა უნდა ჩვენი ქალაქი თვითონ ესე რომ ვთქვათ როგორც ასევე ინდუსტრიული მემკვიდრეობის კუთხით, კულტურული მემკვიდრეობის კუთხით და მიხარია რომ ჩვენ ქალაქს ყავს ესეთი ადამიანები რომელიც ამას ეფერებიან და რა თქმა უნდა გვერდში უდგანან. 1967 წლიდან საერთაშორისო სამუზეუმო საზოგადოება ყოველწლიურად 18 მაისს აღნიშნავს მუზეუმების საერთაშორისო დღეს. ამ დღისთვის მუზეუმების საერთაშორისო საბჭო ყოველწლიურად სთავაზობს ერთ კონკრეტულ თემას, რომელიც მსოფლიოს მნიშვნელოვანი გამოწვევების შესაბამისად წარმოაჩენს მის როლს მათი გადაჭრის საკითხებში. ჩვენი მუზეუმი ცდილობს იყოს მრავალფუნქციური დაწესებულება, რაც გულისხმობს ერთის მხრივ წმინდა სამუზეუმო საქმიანობას, გამოფენების მოწყობას, კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშების მოვლა-პატრონობას, დაცვას, შენახვას, პოპულარიზაციას, ასევე დიდი მნიშვნელობა ენიჭება სამეცნიერო მუშაობას და პრიორიტეტი ეს გახლავთ საზოგადოებრივი განათლება და სასწავლო პროგრამები. წელს მუზეუმების საერთაშორისო კვირეულის სლოგანია მუზეუმები და კულტურული ლანდშაფტები. თანამედროვე ეპოქაში, როდესაც პლანეტა განიცდის ეკოლოგიურ კრიზისს, საერთაშორისო დონეზე მუშავდება გარემოს და ნაწილობრივ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სტრატეგია. ეს მუზეუმი მართლაც კეთილშობილურ საქმეს ასრულებს ძალიან შესანიშნავი თანამშრომლებით. იმ პირობებში და ჭიათურის ხალხისოდნეობის მუზეუმი იმყოფება მაქსიმუმის შემიძლია ვთქვა აკეთებს მუზეუმი. მას ძალიან ხელშეწყობა აქვს კულტურის ცენტრიდან. ძალიან ხშირად მართავს სხვადასხვა ღონისძიებებს, რათა წარმოაჩინოს ხარის ღირსშესანიშნაობები. ღონისძიების დასასრულს გაიმართა დაჯილდოება. სამუზეუმო კვირეულის ფარგლებში დღეს მოხდება იმ სამინისტროებისა და ორგანიზაციების წარმომადგენლების დაჯილდოება, რომლებმაც უანგარო დახმარების ხელი გამოუწოდეს მხარეთმცოდნეობის მუზეუმს და ესენი გახლავთ იუსტიციის სამინისტრო, თავდაცვის სამინისტრო, სოკარ ჯორჯია პეტროლიუმი, ავერსი, რადგან თვითონ მუზეუმი გახლავთ სპეციფიკური სამუშაო და მედიკამენტებით გამარაგებს. აი, ძირითადად ეს ორგანიზაციები და სამინისტროები დაჯილდოვდებიან დღეს. საქართველოს ბანკი, რომელმაც უსასყიდლოდ 10 კომპიუტერი გადმოგცა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვაში შეტანილი წვლილისთვის დიპლომები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცა ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელს, კომპანია ჯორჯიან მანგანეს, კომპანია ჯორჯიან პეტროლეუმს, იუსტიციის სამინისტროს, საქართველოს ბანკის, ფარმაცევტული კომპანია ავერსის და კულტურის ცენტრის წარმომადგენლებს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კულტურის მოვლა პატრონობა და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ კულტურული მემკვიდრეობა გავაცნოთ აქტიურად ახალგაზრდებს განსაკუთრებით და მიხარია, რომ აი ამ საშვილიშვილო საქმეში საფინანსო სექტორიც, კერძოდ საქართველოს ბანკი იღებს მონაწილეობას და მადლობა მათ ამისთვის და მადლობა იმისთვის, რომ მადლობის სიგელი გადმოგვეცით ამ ქველმოქმედებისთვის, ამ დახმარებისთვის. ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს 2016 წლის 8 თებერვლის ნომერი 2/24 ბრძანების საფუძველზე კულტურის ცენტრს მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი. განათლების სფეროს ხვაწლმოსილ მუშაკს, საქართველოს დამსახურებულ პედაგოგს, ჭიათურის მართლმადიდებლური სკოლის დირექტორს, ღირსების ორდენოსაც და ჭიათურის საპატიო მოქალაქეს ნანული წერეთელს დაბადებიდან 80 წელი შეურსულდა. განათლების ხვაწლმოსილი მუშაკისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო პროფესიულ დრამატულ თეატრში გაიმართა. მას იუბილე ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა მეუფე დანიელმა, ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სულხან მახათაძემ, საქართველოს პარლამენტის ორმა მალხას წერეთელმა, იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციამ, კოლეგებმა, ყოფილმა მოსწავლეებმა და საზოგადოების წარმომადგენლებმა მიულოცეს. მას ჩოხოსნები თეატრის ეზოში შეეგებნენ. ქალბატონი ნანული გახდა ჩემი მასწავლებელი, ჩემი უსაყვარლესი მასწავლებელია და დღესაც ვცხოვრობ ისე, როგორც მის
დარიგებით, მისირჩევით, გულშემატკივრობით. დღეს ის ჩემი უფროსი მეგობარია და არა მარტო ჩემი, უამრავი ადამიანის გულშემატკივარი და მეგობარი. ქალბატონი ნანული გამოირჩევა ძალიან დიდი პრინციპულობით, ძალიან დიდი შემართებით. მე აქ აღნიშნე და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მას ძალიან კიცე მოქალაქეობრივი პოზიცია აქვს. როცა ჭირდება საქმეს, როცა იყო კრიტიკული სიტუაციები თუნდაც ჩვენი ქვეყნისათვის, მან საგანმანათლებლო საქმიდან საზოგადოებრივ ასპარეზზე გადაინაცვლა. რა თქმა უნდა, საგანმანათლებლო არ დაუტოვებია, მაგრამ იქ ჩათვალა თავის თავი და იქ იხარჯებოდა. დღესეც ასე აგრძელებს ქალბატონი ნანული ამ შემართებით ცხოვრებას. ქალბატონი ნანული ეს არის გამორჩეული პიროვნება ჩვენს ქალაქში, არა მარტო, არამედ მთელს ქვეყანაში, რადგან იგი წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა კულტურის განყოფილებას და იყო მისი ხელმძღვანელი და წარმატებითაც. ინდა ითქვას, იგი იყო წლების განმავლობაში მეორე საშუალო სკოლის დირექტორი და დღეს ასევე წარმატებით აგრძელებს ქალბატონი ნანული მოღვაწეობას ჭიათურის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის მართლმადიდებლურ სკოლაში, რომელიც მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის მიერ არის დაარსებული. თეატრის ფოიეში ნანული წერეთლის საიუბილეო წელთან დაკავშირებით გამოცემული წიგნის „დაე დარჩი შუქად“ პრეზენტაცია გაიმართა. წიგნში შესულია კოლორიტი ქალბატონისადმი მიძღვნილი მილოცვები, წერილები, ლექსები და ჩანახატები. იუბილარმა პრეზენტაციის შემდეგ წიგნი ავტოგრაფებით სტუმრებს უსახსოვრა. ამის შემდეგ სტუმრებმა თეატრის დარბაზში გადაინაცვლეს, სადაც საიუბილეო საღამო გაიმართა. ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა მეუფე დანიელმა ნანული წერეთელს იუბილე მიულოცა და მენელსაცხებლე დედათა და მოგვების გამოსახულებით დიპლომი და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისგან საჩუქრად სანთელი გადასცა. მან ხოვა, რომ აი ეს სანთელი, რომელსაც იგი ხელში იკავებს პარაკლისის დროს, აი ესე იგი სანთლებიდან ამოღებული ეს სანთელი გადავიცა კათოლიკოს. იცხოვრო ისე, რომ შენი სიხარული იყოს სახალხო სიხარული, საერთო ზეიმი. ეს არის უკვე დიდი ბედნიერება და ნამდვილად ჩვენ ყველანი ვართ მოწმენი იმისა, რომ ქალბატონი ნანულის ცხოვრება იყო ხარჯვა საკუთარი ნიჭისა უშურველად. ეს ნიჭი მეთქვა მას უხვად მიმართა, მაგრამ არ არის საკმარისი, რომ ქონდეს ნიჭი. საერთოდ ჩვენ ერს მეთქვა უხვად მიმართა ნიჭიერება. ქართველი ადამიანი განსაკუთრებით ნიჭიერია, მაგრამ ერთი კიდევ დიდი ნიჭია საჭირო, ყველაზე მთავარი, რომ ეს ნიჭი გამოავლინე, რომ ეს ნიჭი ამსახურო შენს ერს, შენს საწმუნოებას, დედა ეკლესიას, შენს საზოგადოებას. და განსაკუთრებით რა მნიშვნელოვანია, როცა ასეთი ადამიანი არის მომავალი თაობის აღზრდ. ეს რომ არის მაგალითი თაობებისთვის, როგორი უნდა იყოს ადამიანი. ამ ქალბატონმა მართლაც ღირსეულად გაატარა თავისი ცხოვრების ძალიან ბევრი წლები და ეს წლები მიუძღვნა სწორედ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი პატარა ჭიათურის ცხოვრებას. მან ჩვენ ქალაქს მოუტანა და შეუქმნა ძალიან ბევრი არამატერიალური სიმდიდრე, რასაც მომავალი თაობის აღზრდა ჰქვია. და სწორედ მან მუხჩაუხრელი ლუდუნების შრომით მართლაც ბევრი რამ სიკეთე გაუკეთა ქალაქს, იდგა იქ სადაც სჭირდებოდა ყოველთვის ჩვენ საზოგადოებას. ნანული წერეთელს იუბილე კომპოზიტორმა მაცაცო სებისკვერაძემ, თეატრალურმა კვარტეტმა, მარიამ წერეთელმა და ჭიათურის კულტურის ცენტრის მუსიკალურმა და ქორეოგრაფიულმა ჯგუფებმა მიულოცეს. ღონისძიებას თავისუფალი თეატრის მსახიობი ოთარ ლორთქიფანიძე უძღვებოდა. თეატრალურის კვარტეტის სახელით მინდა მიულოცო ქალბატონ ნანულის წერეთელს და ნამდვილად იმსახურებს დაფასებას და დღეს ძალიან ლამაზი საღამო ჩატარდა. ნამდვილად მისასალმებელია ეს ყველაფერი. აუცილებლად უნდა გვახსოვდეს ის ხალხი, რომელთაც დამსახურება მიუძღვით, რა თქმა უნდა. ეს არის არაჩვეულებრივი ქალბატონი ბევრი სიკეთისა და ბევრი ქველმოქმედების და ბევრი აი ამ განათლების სისტემაში ძალიან ბევრი ნოვატორული საქმის დამწყები და გამკეთებელი. და ჩემთვის პირადად, მე კომპოზიტორი გახლავართ, მაგრამ
ჩემთვის პირადად დიდი პატივია, რომ ასეთ ადამიანს, როგორც ქალბატონი ნანული წერეთელია, რომელიც მე არაჩვეულებრივ შეხვედრებზე, არაჩვეულებრივ შეკრებებზე შეხვედრივა, სადაც კი იკრიბება მთელი საქართველოს ინტელიგენცია და სადაც ინტელიგენციას ეკითხებიან ჭკუას და ინტელიგენცია თავის სათქმელს ამბობს, აი მე ყოველთვის ქალბატონი ნანული ასეთ შეკრებებზე მინახია და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ მე გამოვდივარ ულოცავ და ჩემი შემოქმედებით გამოვხატავ აი ქალბატონი ნანულისადმი პატივის სცემას. დამსახურებული პედაგოგის ნანული წერეთლის 80 წლის იუბილეზე გამოიცა გაზეთ ჩემი სკოლის ახალი ნომერი. მასში ვრცელი ადგილი დაეთმო ჭიათურის განათლების სისტემის თვალსაჩინო წარმომადგენლის ბიოგრაფიას და მოღვაწეობას. აქვე დაიბეჭდა განათლების მუშაკთა მილოცვები. გაზეთი ჩემი სკოლა ნანული წერეთელთან გამოცემის დღიდან 1995 წლიდან თანამშრომლობს. ნანული წერეთლის 50 წლიანი პედაგოგიური მოღვაწეობა გაიხსენა მისმა ძმისშვილმა, განათლების ხარისხის გამვითარების ეროვნული ცენტრის რეესტრის სამართლებრივ თვალს ხელმძღვანელმა ნინო წერეთელმა. მას განათლების ყოფილი მინისტრისგან და მეგობრისგან ნათელა ვასაძისგან მისალოცი და წიგნი გადასცა. დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალაქ ჭიათურას ასეთი დიდი დაფასებისთვის ჩემი მამიდის ქალბატონი ნანული წერეთლის, რომელიც 30 წელიწადზე განათლების განყოფილების გამგე იყო ქალაქ ჭიათურის და 10 წლები არის სკოლის დირექტორია. დღესაც ამოღვაწეობას 80 წლის ასაკში აგრძელებს ძალიან წარმატებით. მაშინ 2005 წელს მე მისმა ოჯახის წევრმა პირველად გავიგე, რომ სოხუმის დაცემის წინა დღეს ქალბატონ ნანული თემა ჭიათურამ მოაგროვა თუ საკვები თუ ტანსაცმელი თუ ასე შემდეგ და ყველაფერი ის რაც შეიძლებოდა ომის დროს ადამიანს დაჭირებოდა და ტამიში თვითონ ჩავიდა აი ამ ჯარისკაცებთან და თავისი ხელით ურიგა ყველაფერი. ეს იყო სოხუმის დაცემის წინა დღეს, მაგრამ არც ერთმა ოჯახის წევრმა არ ვიცოდით. ეს გავიგეთ 15 წლის მერე. ქალბატონ ნანული არის უდიდეს პიროვნება, რომელსაც ცით რა გითხრათ, ადამიანური რესურსი აქ ისეთი დიდი, ადამიანური რესურსი, სიკეთის რესურსი აქ ისეთი დიდი, რომ მისი დაცლა 80 წლის კერა ალბათ 180 წლის განმავლობაში არ დაიცლება. კანონ ნანული არის საოცარ დიდი პროფესიონალი ადამიანი, მაგრამ აღზარდა ძალიან ბევრი ადამიანები, ბავშვები, რომლებიც დღეს მარტო ქალაქ ჭიათურაში კი არა, თითქოს რესპუბლიკაში მიყავთ ცხოვრების მრავალი დარგის დარგი. ნანულია ძალიან დიდებული პიროვნება. ნანული წერეთელს გერმანული ენის ასოციაციამ დაუღალავი პედაგოგიური საქმიანობისთვის დიპლომი და ორგანიზაციის უმაღლესი წოდება, საპატიო წევრის სტატუსი მიანიჭა. დიპლომი და ოქროს მედალი გადასცა ორგანიზაცია ქალები მშვიდობისთვის წარმომადგენელმა, რომლის აქტიური წევრიცაა ნანული წერეთელი. მას იუბილი ასევე მიულოცა ჭიათურის თეატრის დირექტორმა ნენა წერეთელმა, მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრმა და სასულიერო სკოლის პედაგოგიურმა კოლექტივმა. მის შეგნებული ცხოვრება ნამდვილად უკავშირდება ქალბატონ ნანულს. და როგორც აღნიშნე, ეს მცირე დრო არ არის, ეს არის ნახევარი საუკუნე. ამ ხნის განმავლობაში შემიძლია ვთქვა, რომ მე ამ პიროვნების ფრთებქვეშ გავიზარდე. ვისწავლე რა არის, როგორ უნდა იღვაწო, როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს საზოგადოებასთან, როგორი ბავშვებთან და ასე შემდეგ და მეგობრობა მასთან. მე დიდ პასუხისმგებლობას მაკისრებ. ბედნიერია ჭიათურის სახელმწიფო თეატრი, რომ საშუალება მიეცა ამ არაჩვეულებრივი იუბილეს მასპინძელი ყოფილიყო. ჩვენ დიდი სიყვარულით, გულწრფელი სიყვარულით ულოცავთ ქალბატონ ნანულის ამ საოცარ იუბილეს და ღრმა დავართ დარწმუნებული, რომ ყველაზე უკეთ უფალმა უწყის მისი ამ ქვეყნიური ცხოვრების არსიც და მიზანიც. მრავალი არიან ჩინებულ და მცირედ ნირჩეულ. ქალბატონ ნანული რჩეულთა შორის გახლავთ, იმიტომ რომ დღეს დარბაში ჩემო ძვირფასებო სწორედ ის სიყვარულის სუფევს, რომელიც მან ასე უხვად დათესა მთელ საქართველოში, პირდაპირ შეიძლება ითქვას არა მხოლოდ ჭიათურაში და არა მხოლოდ თავის მოსწავლეთა შორის.
ვულოცავთ ქალბატონ ნანულის და დღეგრძელობას ვუსურვებთ. დარწმუნებულები ვართ, რომ უფალი მას დღეგრძელობას მიმადლის მრავალჟამიერ. მისიების ბოლოს ნანული წერეთელმა მისი ხვალწლის დაფასებისთვის ყველას მადლობა გადაუხადა. მან გარდაცვლილი ძმა და ძმისშვილი ჯემალ და გრიგო წერეთლები გაიხსენა და სცენაზე მათ შთამომავლებს და ოჯახის წევრებს უხმო. ძალიან მეშინოდა ამ საღამოს და თავიდან მართლა არ მინდოდა სორი რო გითხარ, მაგრამ უბედნიერესი ქალი ვარ. იმდენი სითბო და სიყვარული იღვრებოდა დარბაზიდან, რომ შეიძლება ადამიანი არ იყოს ბედნიერი ამ დროს. არ მოველოდი, მე კი ვიცი რომ უყარდი ჩემ ხალხს ჭიათურას, მაგრამ ასეთი სიყვარულს, ასეთი დაფასებას ნამდვილად არ მოველოდი და შემიძლია ვთქვა, რომ ვიღვაწეს 45 წელი, მაგრამ ამავდ და ფუჭად არ ჩაულია ჩემს შრომას, შემიძლია ვთქვა. ნანული წერეთელი ჭიათურაში საგანმანათლებლო საქმიანობას 50 წელზე მეტია ეწევა. თავდაპირველად საქმიანობა რიგით პედაგოგად დაიწყო. იყო ჭიათურის მეორე საჯარო სკოლის პედაგოგი, ჭიათურის განათლების განყოფილების გამგე. ბოლო 5 წელია იგი წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ჭიათურის სასულიერო სკოლის დირექტორია. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ლია გიგაური ჭიათურისა და საჩხერის სკოლების დირექტორებს, პედაგოგებს და რესურს ცენტრების ხელმძღვანელებს შეხვდა. მინისტრის მოადგილემ განათლების სფეროში მიმდინარე და დაგეგმილი პროცესების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა პედაგოგებს და მათი მოსაზრებები მოისმინა. შეხვედრა ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო პროფესიულ დრამატულ თეატრში გაიმართა. პედაგოგებთან შეხვედრას ესწრებოდნენ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი და მისი მოადგილეები. კარგია ეს შეხვედრა პედაგოგებთან, ასევე მომავალშიდაც წელიწადში ერთჯერ სასურველია თუ ჩამოვა სამინისტროდან წარმომადგენელი, იმიტომ რომ უშუალო დიალოგის ფორმით ჩვენ საშუალება გვექნება პირდაპირ საუბარში მოვისმინოთ მათი აზრი სკოლის განვითარებასთან დაკავშირებით, ჩვენი გულისტკივილის რაც გვაწუხებს მივაწოდოთ სკოლის ცხოვრებასთან დაკავშირებით და მიუხედავად იმისა, რომ ინფორმაციის გაჭირვება არ არის დღევანდელ დღეს, ჩვენ სხვადასხვა წყაროებით საინფორმაციო წყაროებით ბევრ ამას ვგებულობთ და ვკითხულობთ, მაინც ძალიან საინტერესო არის ეს სოციალური შეხვედრა და დიალოგი ამ ადამიანებთან. მსგავს შეხვედრებს პედაგოგებთან, რადგან უფრო ინფორმირებულები გავხდეთ თითოეულ საგანთან დაკავშირებით და ან როგორც ინგლისურის პედაგოგი აღნიშნავ, რომ აი ძალიან წინააღმდეგი ვიყავი ყოველთვის პირველ კლასში ინგლისური ენის დაწყებასთან დაკავშირებით და ყოველთვის პროტესტი მქონდა, იმიტომ რომ ბავშვები ვერ საუბრობენ ქართულად, კიდე გამართულად ვერ კითხულობენ და ამ დროს შევდივარ გაკვეთილზე და ვასწავლი ინგლისურად კითხვას, წერას და აქედან გამომდინარე ქალბატონმა თამარმა აღნიშნა, რომ ანუ არ იქნება პირველი სემესტრიდან ინგლისური სწავლება სკოლაში, დავიწყებთ მეორე სემესტრიდან და აი ძალიან მივესალმები, საინტერესო იყო ამ თემაზე საუბარი და რა ვიცი, მსგავსი ღონისძიებები მე მგონი უფრო კარგი და საინტერესო იქნება სკოლებისთვის და ჩვენთვისაც პედაგოგებს. ხაზი მინდა გაუსვა, რომ აქ არის ინგლისურენოვანი და ამავე დროს ფასილიტატორები და შეფასების ჯგუფის პედაგოგები და საპედაგოგებიც. მათთვის საინტერესო საკითხებზე ქალბატონი ლია გასცევს ამოუწურავ პასუხს. ვიცით, რომ ეს წელი, მომავალი წელი არის მასწავლეთა პროფესიული დაოსტატების წელი და უნდა მოხდეს პედაგოგთა კლასიფიკაცია და ისეთი საკითხებია, რომელსაც შეიძლება ნათელი არ კონდეს და თვითონ გასცევს ქალბატონი ლია პირველი წყაროდან მიიღებს ამ ინფორმაციას, რაც მნიშვნელოვნად წარადგება ორივე რაიონის პედაგოგებს. ამავე დროს პირველ საჯარო სკოლაში ჩამოსული არის ხელნაწერთა ინსტიტუტის თანამშრომლები და მნიშვნელოვან ლექციებს ატარებენ მესამე საფეხურის მოსწავლეებთან და ეს ძალიან კარგი არის. შეხვედრაზე პედაგოგებს საშუალება ჰქონდათ კითხვები დაესვათ და მათთვის საინტერესო საკითხებზე პასუხები უშუალოდ განათლების სამინისტროს წარმომადგენლებისგან მიიღოთ. მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ თითოეული პედაგოგის აზრი ეროვნული სასწავლო გეგმის შემუშავებისას გათვალისწინებული იქნება. პედაგოგების კითხვები ძირითადად სასერტიფიკატო დანამატებს სკოლებში, ადმინისტრაციული ინფრასტრუქტურის განვითარებას, დეფიციტური სკოლების დაფინანსებას, სპეცპედაგოგის სტატუსის მინიჭების საკითხებს და პედაგოგთა გადამზადებებს შე ხებოდა. როგორც ამ შეხედვით, მათ უნდა მოუყვანონ ბავშვებს და უნდა შეძლებონ სასწავლო საათებს, როგორც პროცესში და საფუძვლები იყვნენ და გამოცდილი სასწავლო დაეხმარონ მათი საფუძვლების უნარებს. მათი ხელფასების განახება ჯერჯერობით არ მომხდარა. ვითხოვთ 2013 წელი გაგვეგონა გონო დაფინანსება. 2013 წლის მესამე პარტაკიდან. მას შემდეგ დაფინანსება ამ სკოლებს, ამ სისტემას არ გასწია. ამ სკოლის პედაგოგებს
ასერით მაგარი ხერხს გონათ იმიტომ რომ ისეთ ბავშვებს აკუთვნებთ ფუტიათობა რომელიც ბავშვები საკმაოდ რთული ასე ვთქვათ კონდიგენტია როდესაც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ინსტიტუტში თავიანთ საჭიროებებს გადახდების ძალიან ხშირად ცნობა შეიქმნა ინკლუზიური განათლების კონცეფციაზე. ძალიან დიდი მანაზიმას პედაგოგების თავიდან საჭიროებაში აღნიშნეს, რომ ამ კუთხით ტერმინის გავლა მათი პრიორიტეტული მიმართულება იქნება. თუ შესაძლებელი იქნება მოთხოვნები ვერ შესაბამის განაცხადებით, ვერ ქვეყნის განყოფილებაში ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ყურადღებით ადევნებს თვალყურს განათლების სისტემაში მიმდინარე ცვლილებებს და ეს ცვლილებები წარმატებით ხორციელდება ბოლო წლების განმავლობაში. დღევანდელმა შეხვედრამ კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ გასაკეთებელი აი ამ კუთხით, სკოლების განვითარების კუთხით კიდევ ბევრია და სამინისტროში მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა სასკოლო სახელმძღვანელოების დახვეწის, ეროვნულ სასწავლო გეგმაში შესატანი ცვლილებების, საგნობრივი დისციპლინებისათვის პრიორიტეტების მინიჭებით და სხვა უამრავი მიმართულებით. შეხვედრაზე პედაგოგთა და დირექტორთა განსაკუთრებული ინტერესი, პედაგოგთა და სკოლის მუშაკთა ტრანსპორტირების საკითხმა გამოიწვია. პედაგოგებმა მოითხოვეს, რომ სასკოლო ავტობუსებით მოსწავლეებთან ერთად გადაადგილების უფლება მათაც მიეცეთ. ლია გიგაურმა პედაგოგებს განუცხადა, რომ პრობლემის შესახებ მინისტრი ინფორმირებულია და მზადაა მის გადასაჭრელად კონკრეტული ღონისძიებები გატარდეს. წამოიჭრა ისეთი საკითხები, რომლებიც უკვე ფაქტიურად გადაჭრილია და გათვალისწინებულია, ასე შეჯამდა მიმდინარე პროცესები, მოგხსენება ძალიან რთული სასწავლო წელი იყო, წლევანდელი სასწავლო წელი თითოეული მასწავლებლისათვის, რამდენადაც მათთვის ახალი სისტემის დანერგვა დაიწყო, ეს არის მასწავლებლების პროფესიული განვითარების და კარიერული ზრდის სქემა. საბოლოო ჯამში ჩვენ მივედით ერთი წლის ბოლოს დასკვნამდე, რომ ეს არის საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ მასწავლებლები განვითარდნენ მათი მხარდაჭერისათვის და რაც მთავარია, განათლებაში საუკეთესო შედეგების მისაღწევად მასწავლებლებმა იციან როგორ უნდა იმუშაონ, როგორ უნდა დაგეგმონ საკუთარი განვითარება, რა აქვთ მათ გასაკეთებელი. სახელმწიფო მხარდაჭერას გამოხატავს და მათ გვერდში უდგათ ამ განვითარების პროცესში. მე ვფიქრობ, რომ ორივე მხარისათვის ასეთი შეხვედრა იყო პროდუქტიული. საინტერესო და ესე რომ ვთქვათ, საქმიანი შეხვედრა იყო დღევანდელი დღე და მე ვფიქრობ, რომ ბევრი რამეც ცვლილებები შევა იმ კუთხით, რომ სკოლებს, დირექტორებს, პედაგოგებს ექნებათ უფრო მეტი საშუალება იმისა, რომ თავის მუშა პროცესი მომავალში სხვაგვარად წარიმართოს და მათ საქმიანობას კიდევ უფრო გაუმარტივოს ეს ყველაფერი. განათლების საკითხებზე მსჯელობის შემდეგ თეატრში შეკრებილ აუდიტორიას ჭიათურის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ინგლისურ ენოვანი მიუზიკლი ოზის ჯადოქარი წარუდგინეს. პრემიერას განათლების მინისტრის მოადგილე ლია გიგაური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მიუზიკლის დადგმის იდეა ჭიათურის პირველი საჯარო სკოლის დირექტორს გოჩა შუბითიძეს და მშვიდობის კორპუსის მოხალისე პედაგოგს ფრანცისკო რესტოს ეკუთვნის. ეს არის ამერიკული სპექტაკლი და ადრე ფილმი იყო. აი და ახლა გვინდა გავაკეთოთ ერთი ვერსია, ქართული, ამერიკული ვერსია, მაგრამ ქართული ელემენტი ექნება აუცილებლად. და მონაწილეობენ მერვე კლასი პირველი სკოლიდან, მეორე კლასი და კიდევ მეათე და მეთერთმეტი ისინი იქნებიან როგორც მხარდაჭერა ფარდის უკან. და მე მგონი ძალიან საინტერესო სპექტაკლი იქნება ქართული არდიტორიისთვის, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პიესაა ჩვენი ისტორიისთვის და კულტურისთვის. პრემიერისთვის აქტიური სამზადისი სამი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და მასში ჩართული იყვნენ სკოლის ინგლისური ენის პედაგოგი ლალი ჭიღლაძე, ხელოვნების პედაგოგი მირანდა ბრეგვაძე, მუსიკის პედაგოგი ირინა გრიგოლაშვილი და ფრანცისკო რესტო. დადგმა და ქორეოგრაფია სიმონ გოცირიძეს ეკუთვნის. ნამდვილად არა ვართ განებირებული მსგავსი სპექტაკლებით და მინდა აღნიშნო, რომ იგრძნობა როგორი დიდი შრომაა ჩადებული ამ სპექტაკლში. არაჩვეულებრივად ასრულებენ ბავშვები
გამოთქმით, მთელი ენთუზიაზმით მხატვრულად. ძალიან მინდა აღნიშნო ასევე დეკორაცია, არჩეულებრივი დეკორაცია და ბულოცავ პირველ საჯარო სკოლას ასე წარმატებულ გამოსვლას. ბავშვები იმდენი იყვნენ მსურველები ამ ღონისძიებაში დაგროვებისა, რომ ჩვენ სერიოზულად მუშაობა მოგვიძია იმაზე, რომ შეგვეჩია მართლაც საუკეთესოები. მინიმალურად მინდა უთხრა სახელმწიფო თეატრის ხელმძღვანელობას, დიდი დახმარება გაგვიწიეს მათ ღონისძიების ჩატარებაში, მშობლებს ბავშვებისას, პედაგოგურ კოლექტივს მთლიანად, რომელიც პარალელურად მიწყობდა ხელს ღონისძიების გაკეთებაში. მუსიკის დაწყებამდე პატარა მსახიობებმა აუდიტორიას სპექტაკლის მოკლე აღწერა გააცნეს, რათა მასში გადმოცემული ჯადოსნური ამბები ყველასთვის ერთნაირად გასაგები და დასამახსოვრებელი ყოფილიყო. 2016 წელი იუნესკოს გადაწყვეტილებით ჩოთა რუსთაველის წლადაა გამოცხადებული. აღნიშნულის ფარგლებში ჭიათურის კულტურის ცენტრის არაფორმალური განათლების, საინფორმაციო შოუ პროგრამებისა და მასობრივი ღონისძიებების დეპარტამენტმა და მეოთხე საჯარო სკოლამ ერთობლივი პროექტი კითხულობთ და ვასათაურებთ ვეფხის ტყაოსანს განახორციელა. ჭიათურის კულტურის ცენტრთან ერთი წელია ზუსტად რაც გაიხსნა, არსებულია უბრალოდ არაფორმალური განათლების განყოფილება. ამ ერთი წლის განმავლობაში განყოფილებამ არაერთი ლამაზი ღონისძიება აჩუქა ჭიათურლებს და დღემდელი ღონისძიებაც სწორედ არაფორმალური განათლების განყოფილებისა და მეოთხე საჯარო სკოლის ერთობლივი პროექტია. მე მადლობა მინდა გადავუხადო, რა თქმა უნდა, ქალბატონ ლეილას იმ დაავუხალავი შრომისათვის, რასაც ის ათეული წლებია ახორცეებს. ის მართლაც სიმაგრე და ბუჯა დუდგას მეოთხე საჯარო სკოლას. მინდა მას შემდგომი პედაგოგიური წარმატებები უსურვო. პირველ ეტაპზე სკოლის მოსწავლეებმა შოთა რუსთაველის უკდავი პოემის მიხედვით კალიგრაფიის ნიმუშები და ილუსტრაციები შექმნეს, რომელიც კვირეულის ფარგლებში კულტურის ცენტრის საგამოფენო დარბაზში გამოიფინა. დასკვნით ეტაპზე ჭიათურის მეოთხე საჯარო სკოლის მეათე ბ კლასის ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგის ლეილა სამხარაძის ორგანიზებით ლიტერატურულ-მუსიკალური კომპოზიცია რუსთაველიდან დღემდე გამართა. წელს პროგრამულადაც გავიარეთ შოთა რუსთაველის ვეფხის ტყაოსანი. შემდეგ ღონისძიება, რა თქმა უნდა, წამოვიდა იმ დიდი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტიდან, რომელსაც ქვია იუნესკოს მიერ 2016 წელი გამოცხადებული არის ვეფხის ტყაოსნის წლად. დაბუნებრივია, ჩვენ გვერდს ვერ აუვლიდით ამ უმნიშვნელოვანეს ძალიან კარგ მოვლენას და შევეცადეთ მოგვეტანა ვეფხის ტყაოსანი აი ასე, როგორც შევძელით და როგორც მოვიტანეთ. ღონისძიებაზე მოსწავლეებმა რუსთაველის პოემა გააცოცხლეს, განასახიერეს ვეფხის ტყაოსნის გმირები, ისაუბრეს ქართული ენის მნიშვნელობასა და ისტორიაზე. უკდაო ამხანაგებო, ნახარებს ჩვენს დიდ ბრძოლაში თქვენი გმირული შემოსვლა, თქვენი ბრწყინვალე სახელი სახალის სხივით შემოსვლა. ეს იგი არის საქართველოს სიამაყე, ჩვენი ერის სიამაყე და ჩემი ძალიან დიდი სურვილი და სურვილის და მოთხოვნაც იქნება ის, რომ ვიცხოვროთ ისე, როგორც ანუ მივყვეთ ვეფხის ტყაოსანს. დღევანდელი ჩვენი ღონისძიებაც სწორედ ამას ეძღვნებოდა, რომ არ დაგვავიწყდეს ის, რაც ვართ და ვიყავით და ვიქნებით ყოველთვის და ჩვენ არ გადაგვარდებით არასდროს. მე-12 საუკუნეში თამარ მეფის დროს, როცა საქართველოს ოქროს ხანა ედგა, სხვა მრავალ სიკეთესთან ერთად ყვაოდა მწიგნობრობაც. გამორჩეულად მნიშვნელოვანია შოთა რუსთაველის მიერ ამ დროს შექმნილი გენიალური პოემა ვეფხის ტყაოსანი, რომელიც ქართველების საუნჯედა აქცეული თავისი ღრმა საერო თუ სასულიერო ფასეულობებით. და მოწიწებით თავი დავხოროთ თითეული იმბირონების წინაშე, ვინც საფუძველი ჩაუყარა და ვინც განახორცელა ესედია. ჩვენ როგორც ვიცით, წლევანდელი წელი 2016 წელი რუსთველოლოგიის წლად არის გამოცხადებული მსოფლიო მასშტაბით და ჩვენმა სკოლამაც გადადგა ნაბიჯი, რომ თავისუფლად შეეტანა ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით. არ ჩამითვალოთ მეკერძოებაში, მაგრამ ეს ბავშვები მართლაც სახეობათ არიან დაბადებულები. წყინვალად განასახიერეს მათ თეოლოგიურ როლს, რომელიც ჰქონდათ მინიჭებული. ღონისძიების დასასრულს არაფორმალური განყოფილების დეპარტამენტის წარმომადგენელმა ქეთევან ტაბატაძემ კლასის ხელმძღვანელს სიმბოლურად სამაგიდო წიგნი ვეფხის ტყაოსანი უსახსოვრა. მოსავლეებს კი პროექტში აქტიური მონაწილეობისთვის დიპლომები გადასცა. იმდენად ლამაზად მოიტანეს ჩვენამდე ეს დიდებული საუნჯე საქართველოსი, რომ თითქოს მე-12 საუკუნის არაჩვეულებრივი გმირები იყვნენ ჩვენს თვალწინ და
ლამაზად გაგვიცოცხლეს ის ბრწყინვალე ეპოქა, რომელ ეპოქაში შექმნა შოთა რუსთაველმა ეს უდიდესი ქმნილება. Მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თითეულ მოსწავლეს, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ ღონისძიების სულისჩამდგმელსა და ორგანიზატორს, ქალბატონ ლეილა სამხარაძეს და ზოგადად სკოლას იმისათვის, რომ თუ სკოლაში არ იქნება ერთობა, ერთი მუხტი, დიდი სულიერება, ალბათ ესეთი ლამაზი, ესეთი სიდიადით დაკვირთული ღონისძიებები ვერ მოეწყობა. შოთა რუსთაველის 850 წლის თავი მსოფლიო მასშტაბით საქართველოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მხარდაჭერითა და ინიციატივით აღინიშნება. 20 მაისს საქართველოს საჯარო და კერძო სკოლებში ბოლო ზარი დაირეკა. თეთრ პერანგებში გამოწყობილი მეთორმეტე კლასელები მშობლიური სკოლებიდან სკოლის დირექტორებმა, პედაგოგებმა, მშობლებმა და მოსწავლეებმა საზეიმოდ გააცილეს. ჭიათურის პირველი საჯარო სკოლის დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებს სკოლის დამთავრება, ამავე სკოლის მეოთხე კლასის მოსწავლეებმა ღონისძიებით მიულოცეს. ღონისძიების გამართვის იდეა სკოლის დაწყებითი კლასების პედაგოგს აზას სამხარაძეს ეკუთვნის, რომელიც კურს დამთავრებულთა პირველი პედაგოგი იყო. ჩემი ყოფილი მე-12 კლასის სკოლას ამთავრებს და ესენი ჩემი ციცქნა ბავშვები 4 კლასს ამთავრებენ. უკვე პირველ კლასს ვიღებ სექტემბრიდან. ამიტომ რომ არ გამეკეთებია, რაღაცით რომ არ ამეღნიშნა ეს დღე, არაფრით არ შემეცნო. რადგან ჩემი გაჭირვების დროს, რომელიცაც არ უსურვებ არცერთ დედას, ესენი ძალიან მაგრად დამიდგნენ, აი რომ ვთქვათ გვერდში. მათ მაგიცნებინეს, რომ მე არ უნდა დავიჩოქო და არ უნდა მივეცე გოდებას, რომ უნდა ვიშრომო და რომ უნდა ვიყო ფეხზე და რომ მათთვის ყველაფერი გავიღო. ულოცავ მე-12 კლასელებს პრიორიქში სკოლის დამთავრებას, მარე ბოლო ზარი დაირეკება და სკოლას მოეთხოვებიან მე-12 კლასელები. და ჩვენ დიდი პროგრამა ქონდა დაახლოებით 1 საათიანი. პრიორიქში მე-12 კლასელებს ულოცავ ბოლო ზარს, წარმატებებს უსურვებ და ძალიან დიდ მადლობას უხდი აზა მასწავლებელსაც. მან და ძალიან დიდი შრომა ჩადო ჩვენი ღონისძიებისათვის და კურს დამთავრებულებმა ერთად განვლილ 12 წელს თვალი პედაგოგებთან ერთად გადაავლეს. მათ სკოლაში სწავლის პერიოდში ლაშქრობებზე თუ წვეულებაზე ერთად გადაღებულ ყველა ფოტოს თავი მოუყარეს და ღონისძიების ბოლოს პრეზენტაციის სახით წარმოადგინეს. ასევე წაიკითხეს პედაგოგებისადმი მიცვნილი ლექსები. დღეს ძალიან ემოციური და გულისამაჩუყებელი დღეა. მე მინდა მიულოცო ყველა მე-12 კლასელს. მე-12 კლასის დამთავრება, ანუ ცხოვრების ერთი ეტაპის დასასრული და მეორე ეტაპის დასაწყისი და მინდა ამ ცხოვრების დიდ გზაზე, რომელზეც ხვალიდან უკვე უნდა გავიდნენ ჩვენი ბავშვები, წარმატება, წინსვლა, ბედნიერება და უფლის წყალობა უსურო და ეს ყველას ნათელი მომავალი მისცეს უფალმა. მე ვიქნები სუბიექტური და ვეთქვი საუკეთესო კლასი მყავდა მე და ჩემმა მე-12-მ დაამთავრა საუკეთესო ბავშვებმა და დარწმუნებული ვარ იქნებიან საუკეთესო ადამიანები. კარგი წლები იყო ის წლები, რომელიც სკოლაში გავატარეთ, ერთ-ერთი ტკბილი და საინტერესო. დღეს მე-4 კლასელებმა მოგვიძლეს ძალიან ლამაზი საღამო, გაგვახარეს ჩვენს. ეს ეხლა იწყება ის ეტაპი, რომელიც ნამდვილად არის ძალიან სერიოზული ჩვენთვის. მე მინდა ყველა მე-12 კლასის უსურო წარმატება და ასევე ვუხდი მადლობას ყველა მასწავლებელს, რომელმაც მიიღო შეიტანა წვლილი ჩვენთვის, რომ მიგვეღო ასეთი ცოდნა. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს პედაგოგებს, რომლებიც 12 წელი შრომობდნენ იმისთვის, რომ რაღაც ცხოვრებისეული შეგვესწავლა და გამოვიდათ და ნამდვილად დიდი გამოცდილება მივიღეთ, რაც გამოგვადგება მომავალ მომდევნო წლებში და ჩვენს ცხოვრებაში. ღონისძიების ბოლოს ყველა კურს დამთავრებულს პირველმა მასწავლებელმა მისალოცი ბარათები გადასცა. კურს დამთავრებულებს ცხოვრების ახალი ეტაპის დაწყება მიულოცა სკოლის დირექტორმა გოჩა შუბითიძემ და მათ მომავალ ცხოვრებაში წარმატებები უსურვა. მე-12 კლასელები ამთავრებენ საშუალო სკოლას, მინდა მიულოცა მათ ეს დღე, მინდა მიულოცა დამთავრება მე-12 კლასის, ერთი საფეხურის დამთავრება კიდევ თან ცხოვრებაში, მაგრამ აქ იმაზე მეტად, ვიდრე დამთავრება, მინდა ყურადღება გამომახვილო იმაზე, რომ დღეს არამხოლოდ მთავრდება რაღაც, იწყება უფრო მნიშვნელოვანი
მათ ცხოვრებაში იწყება დამოუკიდებელი ცხოვრება და მე ძალიან მინდა რომ ისინი წარმატებულნი იყვნენ რადგან სწორედ მათ უნდა გვაცხოვრონ უკეთეს საქართველოში. ჭიათურის მუნიციპალიტეტის პირველ საჯარო სკოლას წელს 55 კურსდამთავრებული ჰყავს. ჭიათურის მუნიციპალიტეტის მასშტაბით კი სკოლა სულ 400 მოსწავლემ დაამთავრა. ჭიათურის მუნიციპალიტეტის მრავალპროფილიანმა სკოლა ლიცეუმმა ნილემი კურსდამთავრებულებს ტრადიციულად სკოლის დამთავრება მიულოცა და გაცილების საღამო მოუწყო. ღონისძიებაზე ამავე სკოლის კურსდამთავრებულის ახალგაზრდა მწერლის ბოკო ჭიღლაძის წიგნის განხილვა გაიმართა. სკოლა ლიცეუმი ნილემი 21 წლის წინ ამერიკის საელჩოს რესურს ცენტრის თაოსნობით დაარსდა. მე ღრმად ვარ დარწმუნებული რომ ჩვენი შრომა მათი სახით საქართველოში დაფასდება, რადგან თითოეული მათგანი მიაღწევს დიდ წარმატებას. გარდა იმისა რომ ჩვენ მედალოსნებს ვაცილებთ და ამარაჩეულებრივ ბავშვებს ვაცილებთ, ჩვენ დღეს გვაქვს ბოკო ჭიღლაძის, ჩვენ ერთ-ერთი მედალოსნის, ერთ-ერთი საუკეთესო მოსწავლის წიგნის განხილვის დღე. და ამ წიგნზე ვისაუბრებთ, მოეფერებით ერთმანეთს და ჩვენი როლი სულ ეს იყო მთელი 21 წლის განმავლობაში, ვეფერებოდით ბავშვებს და ჩვენ ამ ძალიან დიდ ალერში და შომაში ისინი კარგები ისრდებოდნენ. მე-12 კლასი ჩვენი სკოლის სიამაყეა. 17 შესანიშნავ მოსწავლეს უშვებ სკოლიდან. დღეს ბოლო გამოცდა ჩააბარეს მათემატიკაში. 4-ვე საგანი ჩააბარეს. წარმატებით ყველა ბავშვმა არც ერთი არ ჩაგჭრია მაღალი ქულებით. ეს ბავშვები პირველი კლასიდან სწავლობენ ჩვენ სკოლაში. გამოირჩევიან მაღალი აკადემიური წარმატებით. ციგნებისადმი სიყვარულით, მშობლებისა და მასწავლებლების პატივისცემით. სკოლის ახსაზრდელები სხვა მრავალ საგანთან ერთად მაღალ დონეზე ეუფლებიან უცხო ენას, რაშიც ხელს აქტიურად უწყობენ მოწვეული ამერიკელი მასწავლებლები და მშვიდობის კორპუსის წარმომადგენლები. სკოლა გამოირჩევა სხვადასხვა საგანმანათლებლო აქტივობებით, რაც იმაზე მეტყველებს, რომ 17 მოსწავლეთა შორის 7 მედალოსანია. ეს დიდი ემოცია არის, უდიდესი ემოცია. ამავდროულად, გვიხარია, ძალიან გვიხარია მაინც სკოლა დავამთავრეთ. ახალი ეტაპი იწყება ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ მაინც ევდიანი მომენტია, იმიტომ რომ 12 წელია უკვე ამ სკოლაში ვსწავლობ, წარმატებით ვამთავრებ სკოლას, მედალოსანი ვარ და მაინც გული მწყდება რომ ამ სკოლაში ყოველდღე ვეღარ ვივლი, ვეღარ ვნახავ ჩემ კლასელებს თუნდაც, მასწავლებლებს და უსაყვარლეს ადამიანებს, რომელმაც გამზარდეს და დიდი წვირილი შეიტანეს ჩვენს აღზრდაში. ღონისძიებას ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი, გამგებლის მოადგილე, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდობასთან მუშაობის განყოფილების უფროსი ატებებს არა მარტო ამ სკოლის ახალგაზრდებს, არამედ ჩვენი ჭიათურის მომავალთაობას, ყველა სკოლის, ვინც დაასრულა უკვე სწავლის პროცესი, წარმატებით ჩააბარა გამოსაშვები გამოცდები, ყველას მინდა რომ და უსურო წარმატებები მომავალი ცხოვრების დიდ ასპარეზზე და ჩვენი ქალაქის მომავალთაობა ყოველთვის გამორჩეული იყო და გამორჩეულია დღესაც. ამ ბავშვებთან ძალიან ახლო ურთიერთობა მაკავშირეთ, არა ეს კონკურსებში, ოლიმპიადებში მონაწილეობა მიუღიათ და უამრავი წარმატებები აქვს ჩვენი ქალაქის მოსწავლეებს და ახალგაზრდებს და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ქვეყანას სწორედ ესეთი ადამიანები მოუტანენ წარმატებულ მომავალს და ყველას რა თქმა უნდა კიდევ ერთჯერ მიულოცავ. პონისლების დასასრულს მოწვეულ სტუმრებსა და 7-ვე მედალოსან მოსწავლეს სამახსოვროდ წიგნები გადასცეს. ოცმაის ჭიათურის მუნიციპალიტეტის მეორე საჯარო სკოლაში ბოლო ზარი დაირეკა. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ მე-12 ა და ბ კლასის მოსწავლეები, რომლებსაც დამამთავრებელი წელი ამავე სკოლის მე-4 ა და ბ კლასელებმა ლექსებით, სიმღერებითა და ცეკვით მიულოცეს. ჩვენ გავაცილეთ მე-12 კლასი და ამის შესახებ გავმართეთ პატარა ღონისძიება. რითიც გავაცილეთ მე-12 კლასი. მე მათ უსურვებ წინსვლას, ბედნიერებას და დადგნენ ისეთი ადამიანები, როგორიც ქვეყანას შეესაბამება. აი ბოლო ზარმა ჩამოყრა და ჩვენი მე-12 კლასელების ცხოვრების ახალ წვერვალების დასაპყრობად გაემართნენ. და ეს ფეხბედნიერი ყოფილიყოს მათი პირველი ნაბიჯები ცხოვრებაში. შეუპოვრად ევლოს ცხოვრების ახალ ბილიკებზე. ბედნიერი ვარ, რადგან დღეს სწორედ ისეთმა ბავშვებმა დაამთავრეს მეორე საჯარო სკოლის კარი, ისეთმა ბავშვებმა გააღეს და წავიდნენ ცხოვრების რთულზაზე, რომლებიც აუცილებლად იტყვიან სიტყვას საქართველოს უკეთესი მომავლის საქმეში.
ღონისძიებამ ხატრულ სიტყვათა გაცვლა გამოცვლის რეჟიმში გაგრძელდა, ასევე წარმოდგენილი იყო იუმორისტული მინისკეტჩები და მათი 12-წლიანი ურთიერთობის ფოტოკოლაჟი. ძალიან დიდი სიხარულია სკოლის დამთავრება. ვიწყებთ ახალ ცხოვრებას, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან დიდი გულისხმობა, იმიტომ რომ ფაქტიურად აქ გავიზარდეთ და აქედან მივდივართ, მაგრამ ამავე დროს არის დიდი სიხარული, იმიტომ რომ ვიწყებთ ახალ ცხოვრებას და ახალი ფურცლიდან ყველაფერს. თან გვიხარია, თან მწუხარებასაც განვიცდით, წინ დიდი მომავალი გველის ალბათ თითოეულ ჩვენგანს და უსურებ ყველა ჩემს თანაკლასელს და საერთოდ ყველა მე-12 კლასელს, რომ წარმატებით დაძლიონ ეს ეტაპი და თავიანთი მიზნებისთვის წარმატებით გააგრძელონ სვლა. ამ კლასს ხელმძღვანელობ უკვე 8 წელია. ვარ ძალიან ბედნიერი, ძალიან ამაყი, რომ საუკეთესო ბავშვები მყავდა. არაჩვეულებრივად დაამთავრე სკოლა და იმედია ამ გამოცდებსაც და რომ გამოცდებსაც წარმატებით ჩააბარებ. მე მინდა რომ გზა დაულოცო მათ და უსურვო სულ წინსვლა, წარმატებები და სიხარული მოეტანო თავისი სკოლისთვის, ქალაქისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. ღონისძიებას ესწრებოდნენ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეები, ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის, სპორტისა და ახალგაზრდობასთან მუშაობის განყოფილების უფროსი და მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლები. დღეს უმნიშვნელოვანესი დღეა მე-12 კლასელთათვის. ეს არის ცხოვრების ფართო ასპარესზე გასვლა და მათი ცხოვრების მნიშვნელოვანი ეტაპის დასაწყისი. სკოლა, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ანუ ჭიათურის მეორე საჯარო სკოლა, წარმოადგენს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ცოდნის ტაძარს ჩვენს ქალაქში. სკოლა, რომელსაც მრავალი ღირსეული თაობა აღუზრდია. მე მინდა მიულოცო ყველა მე-12 კლასელს დღევანდელი დღე უსურვო წარმატებები, რადგან რასაკვირველია, მათია დამოკიდებული ჩვენი მომავალი სახელმწიფოს ბედი, როგორ სახელმწიფოს შექმნიან და როგორ დაუტოვებენ შემდეგ თაობებს. მინდა წარმატებები უსურვო მათ, მინდა მიულოცო ამ სკოლას და ღირსეული შევსება უსურვო მომავალში. ფერადი წარწერებითა და ნახატებით აჭრლებული თეთრპერანგებში შემოსილი მომავალი სტუდენტები ემოციურად ეფერებოდნენ და ემშვიდობებოდნენ მშობლიურ სკოლას. დღეს ჩემი მე-12 კლასელებისთვის ბოლო ზარი დაირეკა, ისევე როგორც პირველ კლასელებისთვის დასრულდა სასწავლო პროცესი. სკოლამ ტრადიციულად უმასპინძლა გაცილების საღამო მოუწყო ჩვენს მე-12 კლასელებს. მათ წინაშე დიდი გამოწვევები დგას და ვიმედოვნებ, რომ ისინი ძალიან ღირსეულად გაართმევენ ყველაფერს ამას თავს. ღონისძიების მოწყობაში ჩვენი მე-4 კლასელები დაგვეხმარნენ, რომლებმაც ასევე საფეხურის დასრულებასთან დაკავშირებული ღონისძიებით უმასპინძლეს და ლამაზი სურვილები ჩაუთქვეს. 6 წელია ერთად მოვდივართ, მე ძალიან კარგად ვიცნობ ამ ბავშვებს და ვიცი, რომ ღირსეული მოქალაქეები იქნებიან. მე ვიცი მათი ოცნებები და ვუსურვებ, რომ გამოეჩინოთ სიმტკიცე ამ ოცნებების ასახდენად თავისი ცხოვრების მანძილზე. მეორე საჯარო სკოლას მრავალი ნიჭიერი თაობა აღუზრდია. სკოლის პორტფოლიო დახუნწლულია სხვადასხვა სახის ჯილდოებით. მე-12 კლასელების სკოლის დირექტორმა, პედაგოგებმა და მშობლებმა გააცილეს.